ეგ არის ეს მანქანა. ეხლა რას ვიზამ, იცი? აი ირგვლივ შემოვლი, რომ კაროჩე შეგახედო რა მდგომარეობაშია მანქანა. ოკეი. ხო, კაი საქმეს გაუკეთებიათ, გაუწმენდიათ ეგ შინ წინ რაც გავდა ეგ მანქანა, იცი? ხო და ხო და მერე გაჩვენებთ იმას, რა ქვია, სადა რა ნაკლები აქვს რა. უცებ მინდა მაგაში მე მგონი კაი ისა კარგად ჩანს ახლა. ხო, ჯერ ირგვლივ მინდა რომ დავტრიალდე. უცებ. ხო. და ნაკლი, პატარა ნაკლი. ხო, ლუქი აქვს რა თქმა უნდა. პატარა ნაკლი, არ ვიცი ახლა შეამჩნევ თუ არა, აგერ პატარაზე საბრუჩული აქვს. ხო, მაგი ბევრს არაფერს ანიშნავს, მაგრამ რო იცოდეთ რა. კაროჩე, აქა არის პატარაზე განაბზარი რა, ნუ ახლა თუ დააკვირდები, გამოჩნდება რა. მაგრამ ეს არ არის, რა ქვია. ნუ გაბზარულია ირგვლივ, მაგრამ ამოვარდნილი არ არის. ეგ ბევრი არაფერი არ არის. ნიკა, მოდი აქ. ხო, აი ეგერ არის კრასკა ცოტაზეა ჩხაპნილი. ხო, ისე შავი მეტალიკია, რო იცოდე ესა თვითონ მანქანა. ხო. ეგ პატარაზე, არ ვიცი რა გამოჩნდება, არ გამოჩნდება. ხო. ეგ არის. აგერ არის კიდე როგორც კრიშაზე იყო ცოტა აბრუცული. ხო, ასე არ ჩანს ამ პრინციპში, მაგრამ ასე თუ დადგები, ესე ჩანს. პატარაზე ბევრი არაფერი. ხო, პატარა წინა ისა ცოტა კრასკები არის ისა. გეგონება რომ ბუსუსებიაო ისა მიჭყენტილიო ზეთო, მაგრამ კრასკები არის აქ ერცლილი და ეგ აკლია. არ ქონდა მაშინაც. ხო, აგერ არის კიდე პატარაზე კრასკა აქ ერცლილი, რომელიც პატარა-პატარა ისინია, ეგ მართლა არაფერი არ არის. ახლა შიგნით მინდა უცებ ჩაგახედოთ ახლა მანქანაში. კაროჩე, მე მგონი კარგად უნდა გამოჩნდეს, აი, რა ვიცი. ხო, ტყავის დენიები აქვს შავი. იშვიათია, კაროჩე, ახლა ჩვენ მასე იაფად და ევათ, რა ქვია, თავის ყველაფერი ჩვენ რო გვინდა ცვეთში რო ჩაჯდეს, იშოვო ამისა რა მანქანა. კაროჩე, ეგ არის. ხა. თავისი ლოქი ახდილი აქვს, ხო. ეგ გასაღებია გარეთაა დადებული გასაღები. ახლა რას ვიზამ, იცი? მოტორში მინდა ჩაგახედო, მოტორიცაა გასუფთაებული. ხო და სად არის? ხო. ხო, ახლა მოტორი რა თქმა უნდა ახლა ახალივით არ ლაპლაპებს, მაგრამ გასუფთავებულია. რაც შეეძლოთ გაასუფთავეს რა. დინამო ახალი გამოცვლილია, გეტყობა. რემენიც ახალი. კატალიკიც გამოუცვლიათ მითხრა და ნუ კაროჩე რავი, აბა მანქანა დავქოქეთ, დადის ნორმალურად ახლა. არ ვიცი, სხვა მეტი არაფერი, მანქანა, კაი მანქანა. ხო. ბაგაჟნიკში რა გვაქვს? ბაგაჟნიკში ცოტა ახდა, კაია. ხო, ეგი რა არის ეგ? ხო, დისკების რაღაცა არის არ ვიცი, შეიძლება აკლია ეს. შეიძლება მაგნიტოფონ ჩასადებია. ხო, ზაპასკა აქვს, პრინციპში ერთხელაა მე მგონი ნახევარ თუ არცაა ნახევარზე რა. არაფერი არ ჭირს აქ, ყველაფერი მოყვება. კაია. მშვიდობაში, ჯანმრთელობაში და კაი ბედი დაბედებოდეს ამ მანქანას. ხო, მეც მინდა რომ მშვიდობით და სიხარულით ჩამევიდეს იქან. ეგ მინდა მეც და თქვენც კმაყოფილი იყოთ. ბევრი არაფერი არ ჭირდება. მე ქვევიდანაც შევიხედე. პრინციპში მანქანის ქვევიდანაც. არა, ცუდი პრინციპში რა მშვენიერად არ ჯანგია, არც არაფერი. წინათაც შევიხედე. ხო, პაკრიშკები არა აქვს, ცუდი, 100 არის ყველა პაკრიშკა რა. დისკები თავისი ყველაფერი მოყვება. ხო, ავიწიე მაქედან თუ შეხედავთ რამეს, მაგრამ ხო. ეგ რა არის? ეგ ცოტა კრას. ხო, ბევრი არაფერი ახლა, ნუ ახლა რაღაცა ექნება რა თქმა უნდა მანქანას, ბევრი არაფერი. მაგრამ ობშიმ ჯამში მე მინდა რომ ყველაფერი ისე წარმოიდგინოთ თქვენ თავი, რომ თვითონ აქ ხართ და თქვენ შეამოწმეთ რა. და ახლა დეტალურად თუ შევამოწმებთ, ეგ სხვა საკითხია კიდე. ხო. კაია, მე კმაყოფილი ვარ. და თქვენც უნდა იყოთ კმაყოფილი და დარწმუნებული ვარ იქნებით. აბა თქვენც.